ხედი, ახლა არ ვაპირებდი დღეს ცოდვაში ფეხის ჩადებას, მაგრამ ხომ მაიძულებს ადამიანი. ჩემი და სადაც არ ვიდეოზე, ჩემი დის ესა რა ქვია, ქმარი ხო ვერ მოეწონათ ქართველებს გარეგნულად. ხო და ჩემი დის ესა რა ქვია, ვიდეოს ქვეშ დევს კომენტარი, რას გავს ეს ბიჭიო, რას გაყვაო, ანაო, რა ლამაზიაო თვითონ თუ რაღაცაო და მე რაღაცა უპასუხე და იქ კომენტარს ქვეშ წერს ეს ბიჭი ასეთ კომენტარს. და ეხა შემდეგ სტორიში გაჩვენებთ, როგორ გამოიყურება თვითონ. არ მინდოდა ამ ცოდვაში ფეხი ჩადო, მაგრამ მაიძულა. სარკე უფასოა. ანა რეკლამა მაინც სადმე წყალში.